მინდა გითხრათ, რომ ეს კურსი იძლევა ძალიან კარგ, როგორც უკვე აღვნიშნე, ცოდნას, ბევრი რაღაცის და სრულად დაგაყენებთ, ასე ვთქვათ, გზაზე, სწორ გზაზე, როგორ წეროთ, როგორ შექმნათ ნაწარმოებები. ბავშვობიდან გატაცებული ვარ წერით, განსაკუთრებით მიყვარს ზღაპრების წერა და გადავწყვიტე, რომ ამ მიმართულებისთვის, ასე ვთქვათ, უფრო დიდი საფუძველი შემექმნა და ამიტომ მოვედი ფასკუნდში წერის მასტერკლასზე გურამ მეგრელიშვილთან. კიდევ ერთი ამ შემთხვევაში მეშვიდე ჯგუფის დასასრულს აღვნიშნავთ ახლა საჯარო ბიბლიოთეკაში. წერის მასტერკლასის მეშვიდე გამოშვება გვაქვს და მსოფლიო ხელოვნების კურსის მეორე ნაკადი დღეს მიიღებს სერტიფიკატებს. ფასკუნჯისთვის ეს კიდევ ერთი ეტაპი არის განვითარების. ვფიქრობ, რომ ეს ტრადიცია დავამკვიდროთ სხვა ჯგუფების დასრულების შემდეგაც და ვფიქრობ, რომ აი აქ ამ დარბაზში ძალიან ბევრი ახალი წიგნის წარდგენა იქნება მომავალში, როდესაც კურსდამთავრებულები საკუთარ ნამუშევრებს გამოსცემენ. ყველას გელოდებით ფასკუნდში, წერის საავტორო სკოლაში, სადაც ძალიან ბევრი საინტერესო, მრავალფეროვანი და რაც მთავარია საავტორო, ანუ უნიკალური კურსები გელოდებათ.